Eterchia Kurieri 12 საათზე ახალ ამბებს Tamar Urushadze გაგაცხადებს. Naționalul მოძრაობის lobbyistii Levos PR consultanti ხდება. Levoshi adăsturebe rom Jeremy Rusnertan da mis lobbyistor companiastan activuri comunicatsii aqt. Kapsuli otsobis informatsiit partia Levosis consultanti naționalul მოძრაობის dasavleli lobbyistebi jupma gamoqo. Martvali gundistvis es kidev erti dasturia rom Levo naționalul მოძრაობის shemadgeneli natsilia da opozitsiis saerto mizani kveqnis imidjis chelvaqva da antisakhmtsipoebrivi nabijebia. Martvali gundis shepasebit soret Rusneris rche Stilobda gushin opoziția, Soplio Bankis ratingis gada paros romlshits, sakartvelo korupcias sambzoloshi lideria. Rosner Research-is aghmasrulebeli direktori damkvotebs politikuri da sakommunikatsio strategiis shemushaobashi ekhmareba. Mis klientebs shoris iqo Mikhail Saakashvilits, soret Rosner Research-is klevas iqenebda natsionaluri mozdraoba 2012 cels archenobis dros sazogadoebriv azrze gavlenis musakhtenat da amumrchelos natsionaluri mozdraobis upiratesobasa da gamarjvebashi arzumrebda. Lelo Jauhishvili განარწობს თემას კურიერის ეთერში Lelo გისმენთ. Deci, naționalul მოძრაობის consultant Jeremy Rosnertan, თანამშრომლობას ლელოში ადასტურებენ, თუმცა უარყოფენ იმას, რომ მათი გადაწყვეტილება ნაციონალურ მოძრაობას უკავშირდება. Რატომ გადაწყვიტა პარტიამ კონკრეტულად იმ PR სპეციალისტთან მუშაობა, რომელიც თავის დროზე მიხელ სააკაშვილს აძლევდა, ერთგვარ საკონსულტაციო დაკვეთებს, ამასთან დაკავშირებით ლელოში ამტკიცებენ, რომ მათ დამოუკიდებლად შეარჩიეს Rosner Research-ის აღმასრულებელი დირექტორი მისი გამოცდილების მიხედვით საზოგადოებრივი Viatris manipulaties. Snobili specialisti Lelo Sahla, politicuri de sacomunicație strategii, Shemusha Vebaši, Daeh Marebac, Levis Ganmolo Baši, Kisoret, Naționalul მოძრაობის მრჩეველი იყო, მათ შორის 2012 წელსაც, სწორედ Rosner Research-ის კვლევას იყენებდა. Ყოფილი სახელისუფლებო პარტია არჩევნების დროს საზოგადოებრივ აზრზე გავლენის მოსახდელად და ამ მრჩეველს მათ უპირატესობასა და გამარჯვებაში არწმუნებდა. Გუშინაც, სწორედ Naționalul მოძრაობის წევრმა Tina Bokuchavam გაავრცელა informația imis შესახებ, რომ Rosneri ახლა ლელოსთან თანამშრომლობს. Ჩვენ ნამდვილად თანამშრომლობს Jeremy Rosnertan, ის ერთ-ერთი არის იმ წამყვანი კონსულტანტები, ვისაც თანამშრომლობთ და შედეგად ჩვენ ძალიან საინტერესოს დას და გამარჯვებისკენ მიმავალ გზას ვაჩვენებთ და ვაპირებთ გავაგზავნოთ ამ გზაზე. რატომ მაინც და მაინც Rosneri ნაციონალური მოძრაობის კონსულტანტი? Ჩვენთვის თავი არა სახელები და გვარები, არამედ რუსეთის მსახური ხელისუფლების შეცვლა, საქართველოს მსახური ხელისუფლებით და ამ პროცესში ყველა ისეთ პირთან თანამშრომლობა, ვისაც აქვს საუკეთესო მსოფლიოს დონის წამყვანი გამოცდილება პოლიტიკური კონსულტირების თვალსაზრისით. Აფი განსაკუთრებული ამაში თუ ვინმე ნაციონალურ მოძრაობაში ამის შესახებ იცოდა არ არის. Naționalul მოძრაობის ყოფილი კონსულტანტი Jeremy Rosneri, ქართული ოცნების ინფორმაციით კი ლელოსთვის სწორედ ამ პარტიის ნაციონალური მოძრაობის დასავლელი ლობისტების ჯგუფმა გამოყო. Მართლ გუნჩი ამბობენ, რომ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ რეალურად ნაციონალური მოძრაობის და ლელოს დღის წესრიგი ერთია და მათ დამოუკიდებელი გეგმები არ აქვთ. Რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის ერთჩევით დაიწყებდნენ თანამშრომლობას, იმიტომ რომ თავისი ჭკუა, გონება, გამბედაობა, როგორც ჩანს ამ ადამიანებს არ გააჩნიათ, ისევ ნაციონალური მოძრაობის გაკვალურ გზაზე აპირებენ სიარულს, სადმე იყვანა მრავალჯერადად ოპოზიციურად განწყობილი პარტიები ამ გზამ. Am gândit să arăt că în gonis colastuș Natalia, este adamiani, romanic realurat tânămșoanos, dreamde naționalul zdrobastan, axla, ubrod situația este așteptă, romanic armoici ne tot cosegi lelos consultantia, romeli gibidan, nazarțuida, naovazac are pulis, romeli gibidan, tu romeli kisidan ikne bagadachtili mistuș, jamagiri da gasam jolam zara uitaru nisionul baraus. Etoba piroler ceva, romelic man Baton Hazarazis Mica, Utrarum, Erida, Ford Mustangi, da, miti, mancani teolo, Sakartolos, Soplepsa, da, da, bepsi, da, kala kepsi. Teolul, Național Muzrova, Stanaris, Cilnafar, da, Esrum, Soredas, Erti, Gaștolbis, Erti, Pesu, Sua, Gaștolbaris, Amazis, Saubari, Ubralu, Armo Udvin Elitski, Aris, Mevisul, Evdiru, Mat, Ubralu, Simartle, Utran, Haus, Akart, Rosnerik, Cirdeba, არც არავინ არ ჭირდება, არანაირი პიარული სულა არ ჭირდება ამ ყველაფერს, უბრალოდ უნდა მოიკრიბო ლელოში გამბედაობა და უთხრან ქართველ ხალხს, რომ დიახ, ჩვენ ვართ ნაციონალური მოძრაობის დანამატი, ჩვენ ვართ ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიის ერთ-ერთი გამტარებელი ხაზი, უბრალოდ ამ საჭადრაკო პოლიტიკურ დაფაზე ჩვენ ვასრულებთ სხვა პაიკის როლს.
Ուշին ერთ-ერთ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით ცნობილი გახდა, რომ ჯერემი როზნერის რჩევებს კონკრეტული პოლიტიკური ძალები უკვე იყენებდნენ იმისთვის, რომ მსოფლიო ბანკის პოზიტიური კვლევა გადაეფარათ. Მადლობა ლევა ჯავახიშვილი, საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. Საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა განცხადებას აქვეყნებს. Საუბარია ზელენსკის მიერ შექმნილი სანქციების ჯგუფის კოორდინატორის მაიკ მაკფოლის ინტერვიუზე. Მას ინტერვიუში ათქმევინეს, რომ საქართველო, რომელიც 2008 წელს მოწინავე ქვეყანა იყო ნატოსკენ მიმავალ გზაზე, უკრაინას ჩამორჩაო. ლოგიკურად უნდა დავსვათ კითხვა, რით უსწრებს უკრაინას საქართველოს დღეს, რითაც საქართველო უკრაინას 2008 წელს უსწრებდა. 2008 წელს საქართველოს ხელისუფლებამ ვერ აიცილა ომი და იომა. Ახლა კი ამას ზელენსკის ხელისუფლება აკეთებს. მაკფოლის მინიშნება კიდევ უფრო გვიმყარებს რწმენას, რომ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომი ძირფესვიან გამოძიება საჭიროებს. ომთან დაკავშირებული სასამართლო პროცესები დასრულებულია და საქართველოს ხელისუფლებამ ქართული სახელმწიფოს და ჯარის ინტერესები ორივე სასამართლოში ეფექტიანად დაიცვა. Ახლა უკვე გვაქვს სურვილი, შესაძლებლობა დაწვრილებით გავარკვიოთ, მოხდა თუ არა ის, რაზეც ნაცმოძრა და სალომე ზურაბიშვილი უკვე შეთანხმებულები არიან, რომ ომი 2008 წელს სააკაშუმა დაიწყო, წერს ხალხის ძალა. Კეთის ანთარაია უერთდება კურიერს, კეთი ეთერში ხარ. 2008 წლის ომის დეტალების შესწავლა და ასევე ნაციონალური მოძრაობის როგორც რეჟიმის გასამართლება. Ეს არის ინტერესი, რომელიც ამოძრავებს ხალხის ძალას. Წერილის ავტორები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის 2008 წლის მოვლენების შესწავლა, ვინაიდან მათი თქმით ყველა კითხვასთან დაკავშირებით საზოგადოებას უნდა ჰქონდეს კონკრეტული პასუხები, როგორც ხალხის ძალის წევრები აცხადებენ, მნიშვნელოვანი არის, რომ ამ საკითხით დაინტერესება მოხდეს არჩევნების შემდეგ და ყველა სავარაუდო დამნაშავემ კონსტიტუციის და კანონის სრული სიმკაცრეთ აგოს პასუხი. Აუცილებელია, როგორც ამ პოლიტიკური რეჟიმის ნაცმოძრაობის გასამართლება, ასევე 2008 წლის ომის დეტალური გამოძიება, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ჩვენ უკვე როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგის საერთაშორისო სასამართლოებში სახელმწიფომ საქართველო მოვიგეთ ყველა დავა. Ანუ ის, რომ საქართველოს სახელმწიფო გამართლდა, ქართული ჯარი გამართლდა, ეს უკვე მიღწეულია. ეხლა უკვე დადგა დრო, რომ ყველამ პასუხი აგოს ნებისმიერი მსავარაუდო დანაშაულზე, რომელიც შეიძლება ჩადენილიყო 2008 წლის ომში. უცხოეთში აკეთებინებენ განცხადებას გლობალური ომის პარტიის წარმომადგენლები, როდესაც საქართველო თურმე ჩამორჩა უკრაინას. უკრაინა დაწინაურებულია ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, და სამწუხაროდ ომით, დაკარგული ტერიტორიებით, ასეულობით ათასი უკრაინელის დაღუპვით, რამდენიმე მილიონიანი დევნილით და ბუნდოვანი მომავლით. Თუ ეს არის დაწინაურება და თუ ეს არის წინსვლა, რა თქმა უნდა, ამაზე ბუნებრივად უარი თქვა საქართველოს საზოგადოება. დღეს ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით მოვისმინეთ როგორც მართველი პარტიის შეფასება, ასევე ოპოზიციური პარტიების განწყობები ხელისუფლების ოპონენტებს. რა თქმა უნდა, არ აქვთ კითხვები 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით და ისინი ამბობენ, რომ მათი ინტერესი ახლა არ არის ამ საკითხის გამოძიება. მართველ პარტიაში კი აცხადებენ იმას, რომ მთავარი ახლა არის ის, რომ საერთაშორისო დონეზე საქართველო და ქართული ჯარის მიმართ არის პოზიტიური გადაწყვეტილებები მიღებული. დანაშაულზე საუბრობა. გადმოვიდა რუსეთ, დაესხა საქართველოს თავს. ვიცი, რომ მათ არ უნდა უყვეთ ამ სიძულვილის ისტორიკაში. რამე სხვა საქმით დაკავდნენ? რა იდეები აქვთ, რა პროგრამები აქვთ? ამაზე ისაუბრონ. უდიდესი ძალისხმევის შედეგად პრაქტიკულად წარმოუდგენელი შეძლო ჩვენმა ხელისუფლებამ და თითოეულმა იმ ადამიანმა, ვინც დაუღალავად შრომობდა იმისთვის, რომ საერთაშორისო სამართლით უდიდესი გადაწყვეტილება მოგვეპოვებინა. Რამე თუ ახლა უკვე ჩვენს ხარეზე არის უკვე საერთაშორისო სასამართლოთი და საერთაშორისო სამართლით დამტკიცებული ოკუპაციის, ანუ აგრესიული ომის წარმოება საქართველოსთან მიმართებაში. 2008 წლის ომთან მიმართებაში ნაციონალური მოძრაობა უპატიებელი ქმედებები განახორციელა საქართველოს სახელმწიფოსთან მიმართებაში და ქართველ ხალხთან მიმართებაში. აი ამ ხალხის ძალისხმევით და უპასუხისმგებლო ნაბიჯების შედეგად
ქვეყანის და საქართველოს და ქართველი ხალხის წინაშე იქნა ისტორიული შეცდომები და არა მარტო შეცდომები. Ეს არის, რა თქმა უნდა, მათი მხრიდან უამრავი დანაშაული ჩადენა. 2008 წლის მოვლენების შესწავლასთან დაკავშირებით პირველი განცხადება არ არის დღევანდელი წერილი, სადაც ხალხის ძალის წევრები ამ მოვლენების შესწავლასთან დაკავშირებით საუბრობენ, წარსულშიც აკეთებდნენ მსგავს განცხადებებს და როგორც უკვე გითხარით, ამ წერილში როგორც ხალხის ძალის წევრები აცხადებენ, ამ მოვლენების შესწავლა უნდა მოხდეს არჩევნების შემდეგ. Ადობა ხალხის ძალის ახალი წერილის შესახებ ქეთი ზანთარა ესაუბრობდა კურიერის ეთერში. Ამ წუთებში ცესკოს თავმჯდომარე პოლიტიკურ პარტიებს ხვდება. ღონისძიება გიორგი კალანდარიშვილმა საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის წარმომადგენლობის და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პროგრამის ხელმძღვანელებთან ერთად გახსნა. მთავარი თემა არჩევნებში ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენება. ცესკომ სისტემა 2018 წლიდან დღემდე 8ჯერ გატესტა. Anuka Boava, kurieris eterši, Anuka, ra kitkhobi akt partiebs Cesko tamšdamareslan. Deh, როგორ მოხდება არჩევნების ჩატარება ელექტრონული სისტემის გამოყენებით, რა უპირატესობა აქვს ამ სისტემას და მათ შორის რა გამოცდილება აქვს ცენტრალურ საარჩევნო ადმინისტრაციას ამ მიმართულებით არის ძირითადი შეკითხვები და ინტერესი სწორედ ელექტრონულ სისტემასთან დაკავშირებით და სწორედ ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ახლა მსჯელობა და დისკუსია დახურულ კარს მიღმა ეს შეხვედრა არის დახურული და მას ესწრებიან როგორც აღნიშნეთ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ცესკოს წარმომადგენლები წევრები სწორედ ელექტრონულ სისტემაზე მიმდინარეობს ახლა მსჯელობა რომელიც 2018 წლიდან დღემდე 8ჯერ გაიტესტა და შესაბამისად შემოწმდა თუ როგორ მუშაობს ეს სისტემა საქართველოში ასევე გეტყვით იმასაც რომ ამ სისტემის გამოყენების მეშვეობით ჩატარდა საერთაშორისო აუდიტიც და აუდიტმა აჩვენა რომ ყველაზე ეფექტური არის ელექტრონულ სისტემაზე გადასვლა საქართველოსთვის და შესაბამისად ამ მართულებით რისკები არ არსებობს, რაზეც უფრო დეტალურად ისაუბრა ცესკოს თავმჯდომარემაც და მათ შორის მართველი გუნდის წარმომადგენლებიც იმყოფებიან ახლა ამ შეხვედრაზე, რომლებიც აღნიშნავენ იმასაც, რომ ნებისმიერი სპეკულაცია ამ თემასთან დაკავშირებით დასრულდება მაშინ, როდესაც არჩევნები ჩატარდება ელექტრონული სისტემის მეშვეობით. დღეის მდგომარეობით საარჩევნო ადმინისტრაცია და ქვეყანაში გამოყენებული ტექნოლოგიები პასუხობს ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს კარგ სტანდარტს, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ქვეყანაში ფართომასშტაბიან ტექნოლოგიურ ინტერვენციამდე მისი გამოყენება რამდენიმე ეტაპად უნდა იყოს განხორციელებული. 2018 წლიდან დღევანდელ დღემდე 8 პილოტი ცირემასშტაბიანი თუ ფართომასშტაბიანი ჩატარდა, რომელმაც ჩვენ ეტაპობრივად მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ გავითვალისწინოთ და დავაზღვიოთ ყველა რისკი და საფრთხე, რომელიც ამ პროცესში გამოიკვეთა, მათ შორის საერთაშორისო პრაქტიკის ანალიზის შედეგად და რამაც მოგვცა ჩვენ იმის შესაძლებლობა, რომ ცესკოს შესაბამისი სამართლებრივი ბაზა, პროცედურები, ბიზნეს საქმიანობები იყოს მაქსიმალურად დაახლოებული საერთაშორისო და ევროპულ სტანდარტებთან. კანონში ჩაიწერა, რომ აღნიშნული ტექნოლოგიების გამოყენებას ადგილი ექნება მხოლოდ ქვეყნის შიგნით, მათ შორის ინტერნეტის გამოყენების გარეშე, ზუსტად იმიტომ, რომ ის საფრთხეები, ეს რისკები, რომელიც კიბერთავდასხმებსა და კიბერსაფრთხეებს უკავშირდება, ყოფილიყო თავიდან აცილებული. ნებისმიერ შემთხვევაში ელექტრონულ ხმისჩამწერზე გადასვლა და ამ სისტემის შემოღება არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ რაც გავეცანით ბევრ პრობლემას, რომელიც საარჩევნო უბნებზე არსებობდა არჩევნების დღეს, ეს სისტემა უაგვარებს. ჩვენი აზრით მთავარი პრობლემაა დაკავშირებული თვითონ სიებთან. მაგალითად, საზოგადოებით მყოფ საქართველოს მოქალაქეთა მიმართებაში, რაც არის შესაძლებელი გააკეთონ, ძალიან მარტივი რაღაცა არის. ცესკოს საიტზე შეუძლიათ უბრალოდ ცესკოს შეუძლიათ მიუთითოს ბინარის საზოგადოებად გასული. ეს ინფორმაცია მათ აქვს აზრის კვეთასთან დაკავშირებით ჩვენ გასაკეთებს ამისთვის და შეუძლიათ უბრალოდ მონიშნონ შემდეგ ნებისმიერ მოქალაქეს რომელიც არის საზოგადოებად იქნება საშუალება თვითონ შევიდეს და შეამოწმოს არის თუ არა მონიშნული როგორც საზოგადოებად ყოფი. სამისად ის ბუნებრივია უნდა იყოს ამოღებული მისიებიდან რომელიც აქ იქნება უბნებზე. ძალიან პროგრესული ცვლილებებით რომელიც არის მე ვფიქრობ უდიდესი მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის საბოლოოდ ერთხელ დასამუშავოთ. წერტილი დაესმება ყველანაირ ინსინუაციას იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ვინმე გაბედოს და ამ ქვეყანაში გაამრუდოს ქართველი ხალხის არჩევანი.
gaq albus archevnebi. Chven soret am shegnebit განვახორციელეთ ამ რწმენით განვახორციელეთ თავის დროზე ეს ცვლილებები შემოვიღეთ ძალიან პროგრესული სიახლე საარჩევნო კანონმდებლობაში რითიც ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესმება ყველანაირ სპეკულაციას არჩევნებთან დაკავშირებით ეს არის გამჭვირვალე ღია სისტემა აბსოლუტურად რომელიც სწრაფად ხარისხიანად დაითვლის საარჩევნო ხმებს შეხვედრა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან 1 საათზე მეტია უკვე დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. Მე შეგახსენებთ, რომ წელს არჩევნები პროპორციული სისტემით 2024 წლის 26 ოქტომბერს ელექტრონული სისტემის გამოყენებით მოხდება. Ადმობა კურიერის პირდაპირ ეთერში ანუკა ბუავა იყო. Საკრებულოს ოპოზიციის ნაწილი ანტიკორუფციული კომისიის შექმნას ითხოვს და ამის მიზეზად კორუფციულ რისკებს ასახელებს. Საკრებულოს უმრავლესობა კომისიის შექმნის წინააღმდეგია, რადგან მათი განმარტებით საკრებულოში არსებობს სარევიზიო კომისია, რომლის მთავარი ფუნქციაც დარღვევების შესწავლა და მათზე რეაგირება. Მართული გუნდის წევრების განცხადებით, ოპოზიცია საკუთარი მოთხოვნებით არგუმენტების გარეშე ყველა თემით სპეკულირებს და პოლიტიკური ხულების დაწერას ცდილობს. Senatul Gamzuri s-a clăbuit că a fost un asasinat de Hadaru. Corupția, tavar, damuțova, drceba, riscă viscând de asta sau acela de efect ianigza, filisi s-a crebuloși, anticorupțiului, comisii, cecuna. Am avut o drept generalul procuraturas, dați o scensmier, odzdat, augustos, șetanili, modhoni, sanahmat, filisi smeriași, sistemul politicului, corupțiului, pactebis, complexului, damuțieba. Სამწუხაროდ ჩვენს კოლეგებს აბსოლუტურად დაკარგული აქვთ რეალობის და კოლეგიალობის და აბსოლუტურად ყველანაირი მორალური ზღვარი. Მოვისმინე ჩვენს წინააღმდეგ მათ შორის და ჩვენს თანმიმართებაში რეპლიკები რაც არის. Ჩემი აზრით ჩვენ ამის შესახებ აუცილებლად ვისაუბრებთ. Თბილისის საკრებულოში უკვე არსებობს სარევიზიო კომისია, რომელსაც აქვს იგივე ფუნქცია, რასაც ისინი ითხოვენ ანტიკორუფციული კომისიის ნაწილში. Შესაბამისად, არ ვიცი ამდენი ხნის განმავლობაში რატომ ვერ გაარკვია ეს ამის შესახებ და თუ მონაწილეობა უნდათ ამ კომისიის საქმიანობაში, მათ თავისუფლად შეუძლიათ ამის გაკეთება და მე ვერ ხვდები, აი, ციხეში დატრიალებული ხარისხალებით რა, ანუ თუ უნდათ ანტიკორუფციულ საქმიანობებში მონაწილეობა და თბილისის სხვადასხვა მუნიციპალური სამსახურების შემოწმებაში მონაწილეობის მიღება, არსებობს სარევიზიო კომისია და შეუძლიათ გადავიდნენ ამ კომისიაში და შესაბამისად ამ საქმიანობას მიჰყონ ხელი. Წერეთლის გამზირთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ზოგადად უპრეცედენტო რეაბილიტაცია, რაც ქალაქში ბოლო წლების განმავლობაში მიმდინარეობს და კონკრეტულად წერეთლის გამზირზე. ამ რეაბილიტაციას არ ახორციელებს მხოლოდ თბილისის მუნიციპალიტეტი. თქვენ იცით, რომ მთლიანად იცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, ჩასაფრებული პოზიციიდან არის ყველაფერი ის, რასაც ბოლო დღეების განმავლობაში ვადავდნენ თვალყურს, რომ აი რაღაცა გადავადდა, ვადა გამკ დაიცია ამ ქვეყანაში არსებობს შესაბამისი ორგანოები, შესაბამისი სტრუქტურები, რომლებიც ამ მიმართულებით დამარცხენათ, რომ ძალიან კარგად მუშაობენ. Ხუთი პირი დააკავა პოლიციამ ქურდულ სამყაროსთან კავშირის ბრალდებით. ოპერატიული ღონისძიებები თბილისსა და იმერეთში ერთდროულად ჩატარდა. დაკავებულებს ქურდული სამყაროს წევრობას, შეკრებაში მონაწილეობას, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერას. Ამ სამყაროს წევრისთვის მიმართვა ჯგუფურად ჩადებდნენ გამოძალოსა და ჯგუფურ გამოძალოში თანამონაწილეობას ედავდნენ. დანაშაულები 10 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიების ინფორმაციით მათ ფინანსური დავის მოგორებისა და პირადი სარგებლის მიღების მიზნით ქურდული გარჩევა მოწყვეს და მოდავე მხარეს თანხი ის გადახდა და აგისრეს. დაემუქნენ ანგარიშის სწორებით. Უკვე გავრცელდა ფარული აუდიო-ვიდეო ჩანაწერებით ნათიემ ღებრიშვილი გვეტყვის რა ჩანს მასალაში. ნათია, ეთერში ხარ. Parul video და audio მასალაში ისმის ერთ-ერთი დაზარალებული სატელეფონო საუბარი ქურდული სამყაროს წევრებთან. Ისინი მოქალაქეს აიძულებენ მიიტანოს კონკრეტული თანხა ან გადაუფორმოს ავტომობილი, რომელიც მის სახელზეა. Ასევე ამ ჩანაწერებით ირკვევა ის ფაქტიც, რომ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები არ ერიდებიან დაზარალებულზე ზეწოლას არასრულწლოვანის თანდასწრებითაც. სამართალდამცველებმა ეს ფარული ჩანაწერები რამდენიმე თვიანი საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე მოიპოვეს. Ваши чоучеки, торие боши შეძება და მე იყვნენ თაგები. Давда патаня самова იქნება мамасуваში. Куда именно чаждам сакмеში? Модებნე მე მაგის
Sanam gadme vitode, simulat apori douche, khavde taupis magat. Tualetsine, chen ojar, chen shvilebs, ro chen mama khada sakhi unda mekhvide da shvilebs unda chekhuto. Imas vo kundula gasnatskhorovi amkhelagatsi amosul amkhisi olagera khabenda da bla kharushta chen agera khida ragalatev. Dasabridi katsi kharsi olmara. Igi vandavtaroda. Yarat kona, as khadagi de khaus simoge. Nu gamomiqvan dgomareobida mio. 15 zeri mak mokti da 15 kile mevirti. Al mankala gadmouforme. Miets da moutani 2500 dollari da gadan. An 2500 dollari moutani amase sastrakot. Kurdulis avqaros tsevrobis da mimartvis faktse shinaga sakmeta saministros dakavebuli qavs 5 piri mat 10 slamde patimroba emukrebat samarshaldamtsolebis sagamojebo mokmedoebs agrzeleben ukve mopovebulia konkretuli nivtmtkitsebebi mat choris mobiluri telefonebits. Madloba sakmis detalebit Natiam Ghebrishvili saubrobda kurieris etershi. Dacă sunt aici, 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 sunt Uamidoba Sakartveloshi, kveqnis mashtabit amidi uaresteba, aghmosavlet Sakartveloshi tovs zogan dzlieri nislia. Ditolobis, khilvadobis gauaresebisa da lipqinobis gamo saavtomobilo gzebis salkeul monakotebze problemebia. Municipaluri transporti dilidan ar mushaobs Telavshi. Telavi Gombori Vazianis saavtomobilo gzaze ki natsilobrivi shezgudobia datsisebuli. Am mimartulebit gadaadgileba dasashvebia mkholod magali gamoobis 2 da meti tsamqvani khidis mkhone avtotransportistvis. Shezgudulia elektroenergiis michadebats. Regionshi dilidan mushaoben shesabamisi samsakhurebi. Ce n-a fac? Ahec, n-a tiat itela urchartot. Pirda, pirda, tercina, tia bolo informație s-o da bicengan. Tamar meore dgherat, ahetis region și uamindoba gzeldeba gansak utrebit că uhuina lechia telabis municipalitet și riscamut, kalakshi sheizguda transportis kadat, municipaluri transportis kadat, gileba asebe rogor cida saubno gzebze, aris centralul magistrazet, autosa transporto sașuale bis modraoba, șefer hebuli greba tehnicuri marili, mușau specialuri tehnica, tumța rogor skit harit uhuina lechia amtu tepsit gzeldeba tovada, amiskamo garko uli șefer hebevi aris rogor kalakshi asebe municipalitetis maștavit. Rachel Heba Telavi, Gombori, Vazianis, Mimar Tulebi, Taku, Akats Meoret Ghiarat, Modra Obaris, Nati Lobri, Shezhuduli, Gadat Gileba, Dasashobiam Holot, Zantri Savuraobis, Koneda Magali, Gama Lobis, Automobilebis Tuis, Shuamtis Monastris Mimdebare, Teritoria Ze, Sapatrulo Policis, Ekipajia, Mobilize Bulida, Istoret, Am Teritoris, Shemdek, Mzholebs, Agarat Levs, Mimar Tulebi, Modra Obis, Gagdelebis, Sashualebis, Suamindobidan, Gamom Dinareda, Amimar Tulebi, Rogorskit Harit, Sășobia modrăba mcholod magali gamaulobis automobilebis tuis, aseve problemebia shekhvnili elektroenergiis kutkhitats dra atasobit abonenti amdrois tuis regionis mashtabit elektroenergiis gareshia darchenili adgilobriv khelisuflebashi ki atskhadeben rom aris shesabamisi maragi uamindobis gagzdelebis shemtkhovashi rom ar sheiknas regionshi damatebiti problemebi. Paulis Nalechi din Gaum din Rec, Halak și Dildar din Rec, Gatsman din Tisamu Shaovevi, Itzmindeba Centralul Gzeu, Dașida Gzebi, Gvdai Hara, Kusha Marili, Aseve Gai Itzminda Tauli Safari, Tauli Gzi Safari, Amžama din Rec, Gatsman din Tisamu Shaovevi. Mulțumim municipalului transport, Gada Adgileba, Droebit, Amidis Gamo, Șez Gudulia, Usam Tkovi din Gaum din Rec, Isaio Rogort, Halak și Soflevi, Itzmindeba Shida Saugno Gzebi. Ce să vom fi samsa cu tehnica mobilizabilă? Problemele bi șekna didma tolma electro gadam să mi caze bistui sa electroenergia armie to de bagarco locație. Cahetis spada spa municipalitate și gansa cu trebuit meti problema ahmoci de ahmeti sa da signalis municipalitate și tumsa energopro maximalul bi maștave bi ta tauși zale bi mușa ob se uce de bila. Magam tia da sa chlebe și zoga da tolis safari ideu pro didia amintom garco uli șezgude bi asevu tumsa gza dacetili arabis.
Rodis აღდგება თელავში მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა და როდის მოიხსნება შეზღუდვები თელავი-ვაზიანი გომბორის მიმართულებით, ეს ამინდზეა დამოკიდებული, რაც შეეხება რეგიონის მასშტაბით მდგომარეობას, ამ ეტაპზე დანარჩენი ცენტრალურ მაგისტრალზე გადაადგილება არის თავისუფალი. Მადლობა, ეს იყო ნათია წითელაური და ჩართვა კახეთიდან. Თბილისში კეკელიძის ქუჩაზე ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლთან ხმაურია. Საქმე ეხება აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ საცხოვრებელი სახლიდან ოჯახის გამოსახლების პროცესს, რასაც დაპირისპირება მოყვა. Ადგილზე შეკრებილები არიან ოჯახის მხარდამჭერები, რომლებიც აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლებს საშუალებას არ აძლევენ საცხოვრებელი სახლიდან ოჯახის გამოსახლების პროცესი დაიწყო. Სამართალდამცველებმა რამდენიმე პირი ადგილიდან უკვე განაგდეს. Gagaues chemi tanapartieli Beso Chakvetadze, romelic mshvidobianat idga ikda. Da, na tkoma unda gulshematkirobam da pirebs, romelsats asakhlebden. Aghnishnuli sakmi aghsrulebis eronul biuroshi shemusulia 2018 tsqlis septembershi, am periodis ganmavlobashi gamosakhlebis protsesi gadadebulia 5 jer, matchori sasamartlos ganchinebit, aseve kreditoris tanxmobit da aghsrulebis politsiis mier moraluri pritsvebis sapudzvelze. Mkhares sakmeshi chartuli iqo aktivurat mediatsiis samsakhuri, matchori sotsialuri mshakebi mimnareobda molaparakebi mkhareebs shoris davis morigebi dasrulebis miznit, bolo მოლაპარაკება მხარეებს შორის ჩვენი ინიციატივით შედგა გუშინ და კრედიტორს ჰქონდა კონკრეტული შეთავაზები მოვალესთან, თუმცა სამწუხაროდ მხარეებმა ერთმანეთთან შეთანხმება ვერ მოახერხეს. Ახლო აღმოსავლეთში ომი გრძელდება. ისრაელის ჯარი ღაზის სექტორის სამხრეთით ქალაქ ხან იუნისში უფრო ინტენსიურ საბრძოლო მოქმედებებს აწარმოებს. Ადგილზე სასტიკი ბრძოლებია. Ათასობით პალესტინელი სამხრეთით რაფახში გაიქცა. ისრაელის თავდაცვის ძალებს აავადმყოფს დარბევასა და ალყაში მოქცევაში ადანაშაულებენ. სამხედროების განცხადებით კი ისინი ცდილობენ თავი აარიდონ იმ ადგილებს, რომლებსაც მშვიდობიანი მოსახლეობა აფარებს თავს. ღაზის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ხან იუნისში ისრაელის გაძლიერებული ერთიშების შედეგად ბოლო 24 საათში 65 პალესტინელზე მეტი დაიღუპა. Პარალელურად ანკლავში კვლავ ჰუმანიტარული კრიზისია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მოსალოდნელი დაავადების გავრცელებისა და სამედიცინო დაწესებულებებში მძიმე ვითარების შესახებ იტყობინება. მედიცინობით ისრაელმა ჰამასის მაღალ ჩინოსნებს ღაზის დატოვება შესთავაზა, როგორც ცეცხლშეწყვეტის უფრო ფართო შეთანხმების ნაწილი. საუბარია ორთვიან ზავზე, როგორც მძევლების გაცვლის პერსპექტივაზე. Ომი გრძელდება უკრაინაში, საჰაერო განგაში იყო გამოცხადებული აღმოსავლეთ და სამხრეთ ოლქებში. Აფეთქებები იყო ხარკოვსა და კიევში. ხარკოვში 2 ადამიანი დაიღუპა და 11 დაშავდა. კიევში კი ოკუპანტების თავდასხმის შედეგად 1 ადამიანი დაიღუპა, 7 კი დაშავდა. იერიშები იყო დნეპროპეტროვსკის მიმართულებითაც, სადაც 1 ადამიანი დაიღუპა და 1 დაშავდა. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. Სულ 186 აფეთქება მოხდა. Ucrainis generalului shtabis informatsiit tavrotsis zalebma 6 mimartulebit okupantebis 47 ierishi moigeries. Jamshi 53 shetakeba mokhda. ერთიანობის წყალობით გაუძლო უკრაინა ამ ომს და იცავს თავს რუსეთის შემოტევისგან. ეს არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ყველას ერთიანობის წყალობის შედეგია მსოფლიოში, ვინც გააცნობიერა რუსეთის აგრესიას რა მოაქვს. პოლონეთის პრემიერ-მინისტრი ტუსკი ეწვია უკრაინას, გვექნება თავდაცვის პაკეტი პოლონეთიდან. ვისაუბრეთ იარაღის ერთობლივ წარმოებაზე, პოლონური აღჭურვილობისა და იარაღის სისტემების გამოყენების შესაძლებლობების გაზრდაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ პოლიტიკურ თანამშრომლობაზე. Უკრაინა უნდა იყოს და იქნება მსოფლიოს დღის წესრიგში. დიახ, ყველა შეუძლია ჰქონდეს საკუთარი აზრი, მაგრამ ომის დროს ჩვენ ყველას ერთი ამოცანა უნდა გვაერთიანებდეს: უკრაინის სიძლიერე, ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ეკონომიკის სიძლიერე. ეკვადორში სამხედრო ოპერაციის შედეგად რეკორდული რაოდენობის 22 ტონა კოკაინი ამოიღეს. ეკვადორის არმიის განცხადებით ნარკოტიკული საშუალება, რომელიც 733 ამანაცზე იყო გადანაწილებული, სავარაუდოდ აზიაში, ევროპასა და ამერიკაში ტრანსპორტირებისთვის იყო განკუთვნილი. ოპერაცია 6 თვის განმავლობაში იგეგმებოდა. ჩინეთში სინძიანის საზღვარზე 7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. დაინგრა სახლები, არიან დაშავებულები. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ გავრცელებულა. მოსახლეობამ სტიქიის ზონაში სახლები დატოვა. მიწისძვრას 40-მდე თანდევი ბიძგი მოჰყვა. რყევა უზბეკეთსა და ყაზახეთშიც იგრძნობოდა.
საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ფოტოგამოფენა კიევი ომში გაიხსნა. გამოფენა მოგვითხრობს უკრაინის დედაქალაქის თავდაცვაზე 2022 წლის თებერვალ-მარტში და საჰაერო თავდასხმების შედეგებზე სრულმასშტაბიანი ომის პირობებში. გამოფენა ასტამბურ გუმბას სახელობის მშვიდობის ფონდის ეგიდითაა შექმნილი და მის ხსოვნას ეძღვნება. Ეს გამოფენა ორგანიზებულია ასტამურ გუმბას სახელობის მშვიდობის ფონდის მიერ. ასტამურ გუმბა იყო კიეველი მებრძოლი, წარმოშობით იყო სოხუმიდან, რომელიც იბრძოდა კიევის დასაცავად და დაიღუპა ხარკოვის მახლობლად. Ეს გამოფენა გვიჩვენებს კიევის ოკუპაციის პირველ დღეებს, მაგრამ ასეთი ფოტოების გადაღება შეგვიძლია ყოველ დღე, რადგან ომი უკრაინაში 2 წელია გრძელდება. უკრაინამ თავისი ისტორიის მანძილზე ბევრი ომი გამოიარა და რა თქმა უნდა ყოველთვის ვიბრძვით გამარჯვებისთვის.